საახალწლოდ ჩავწერე ლექსი, რომელსაც დავარქვი ნაბახუსევი არა, პახმელია. გული სადღაც ტრაქში გიცემს, დრომ დაკარგა სიზუსტე. თვალებშია გაორება, გულის რევა, სისუსტე. სახე გიგავს კომბოსტოს წნილს, ხასიათი აგერია. ასე ხომ არ იქნებოდი, ბოლო რომ არ დაგელია. მაჯაზე გაქვს ორი თითი, გულის ცემაც ფინთია. მზე კაშკაშებს, დედას იკრავს, შენს გულში კი ბინდია. საწოლშიც კი ხმები გესმის. უნამუსო, ლოთი, ელანდება სულ ქეიფი, ღვინისმა და ბოთლი. ცდილობ ადგე უპასუხო და ჩაება დებატებში. გინდა ყველას შეახსენო, თქვენ ჩამაგდეთ მე ამ დღეში. ხელი მძიმედ მოიქნიე, რა ლოთი ან რა მსმელი. დაგაგორდა შენს ლოგინთან გაზიანი სასმელი. გაგინათ და თვალები და გაგიმართლა ჩათვალე. ერთი ბოთლი გაზიანი ხუთ ექვს ყუბში ჩაცალე. უცებს მაკაცი გირეკავს. ჩემთან გამო სუფრას მოურთავ, შენ კი გულში გაიფიქრებ, პახმელი ის დედაც მოვდგან. ამოიცვი შარვალი და პირი არც კი დაიბანე, გასასვლელში არ გახვედი, ჩორნი ხოდით გაიპარე. აჰა, დღესაც გამოთვერი, ეხლა სახლში ყველას არებ, ისევ ტყუილი ბაზარი, ყვალდილი და ნაღარდავლელ.